ეს არის ჩვეულებრივი აქცია ადამიანების, რომლებიც არიან შეკრებით გაერთიანებული ცუდი იდეის ირგვლივ. ცუდი იდეა არის ის, რომ მათ არ სურთ ჩვენი ქვეყნის წინსვლა, ჩვენი ქვეყნის განვითარება, გაძლიერება. მათი სურვილი არის ქვეყანა შეიყვანო ქაოსში, არეულობა შემოიტან ქვეყანაში. მაგრამ მე მათ ვპირდები, რომ დღეს სახელმწიფო არის ძლიერი და ნუ რავის ნუ ექნება რაიმე სახის ილუზია, რომ ჩვენი ქვეყნის განვითარება შეაფერხებენ. რა თქმა უნდა, ჩვენ მათ კონსტიტუციურ უფლებას უზრუნველყოფთ, მაქსიმალურად იქნება მშვიდობიანად დაცული ყველაფერი. არის მობილიზებული მთელი პოლიცია, სამინისტრო, პირად მინისტრი გააკონტროლებს იქ მიმდინარე მოვლენებს და ყველაფერი იქნება ჩაივლის მშვიდობიანად. რა თქმა უნდა, ჩვენ არ დაუშვებთ ნებისმიერ პროვოკაციას და მე მინდა მოუწოდო ყველას, რომ ეს არის მათი უფლება, მაგრამ მიმართავ მათ, რომ მშვიდობიანად ჩაატარონ აქცია. ეს არის დემონსტრირება იმისა, რომ ჩვენ ვართ ძლიერი სახელმწიფო, ვართ დემოკრატიული სახელმწიფო. ამიტომ ვაძლევთ მათ უფლებას ასეთი აქციების ჩატარების, რომ უზრუნველყოთ მათი კონსტიტუციური უფლება. მათი ამოცანა არის, რომ ქვეყანა შეფერხდეს, ქვეყანა არ განვითარდეს, მაგრამ ისინი ამას ვერ მიაღწევენ. იმიტომ ჩვენ ვართ მობილიზებული, ვართ მოტივირებული, რომ ჩვენი ქვეყანა გავაძლიეროთ. აქვე მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროა, რომ ჯერ კიდევ რამდენიმე ათასი ადამიანის მობილიზება მოხდა, გულით შეძლეს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან დროებით. და მე მინდა გითხრათ, რომ ის სისასტიკე და ის სადიზმი, რომელიც არის წლების გამო საქართველოში, ეს ვერასოდეს ვერ დაბრუნდება ჩვენ ქვეყანაში. ჩვენ ამას არასოდეს არ დაუშვებთ და მე მინდა ყველას მოუწოდოს იმ შვილის